Ali Trump შეჯერდა და ერთი მიგებიო. საერთო საზოგადოებრივი მოწყობის დირექციამ გადაწყვიტა, რომ აღარ გააშუქოს დამოუკიდებელი დეპუტატების ბრიფინგები. ჩვენ თურმე არა ვართ მემორანდუმზე ხელისმომწერი მხარეები. ჯერ ეს ერთი მე არავინ სარდაუპატეში ვარ, როცა მემორანდუმს ხელი ეწერებოდა, თორე სიამონებით შევარდებოდი ხელისმომწერებს. ჩვენ ახერვის მანძილზე ჩემი და ბატონი კოპალიანის ბრიფინგები შუქდებოდა. მაშინ არღვევდა მეორე არხია მემორანდუმს თუ ახლა არღვევს, როცა ჩვენ აგვიგზავნა გამოსვლანი. ჩვენი ხილვა მეორე არხის ეთერში არავის არ სიამონებს. შეურაც ყოველად ვიგზავნით, როგორ პარლამენტის წევრმა. წევრმა, რომელსაც თქვა რაიონის უმრავლესობა მით დაუჭირა მხარი, რომ ჩვენ პრესა გვეზღუდება, რა შვაშია მემორანდუმი, ან მინდა გვიწახა მემორანდუმის შემუშავების დროს.